Mais bah t'as arrêté, tu as fait du mal, ma propre chez vous, chez ça, c'est ce qu'on est plus tard, parce que la chose qu'on a chez vous, chez ça, voilà, c'est un lien avec ma magasin, avec ma copine, donc, ce qui s'y bénéficie, c'est un risque pour ta sacrée, naïf, un risque pour ta grâce, les autres. Et tu m'as dit, il y a un mobile de chez vous, il y a l'atom, il y a un test, il y a un bâton, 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 il y a un Bushev is the basutra deda adamiza homeri amkha shevegit rato evune bikhnato aqenebs bavs shvits sheulats basutra me imito mimqavs me oris borebio ratmido imito mimqavs valiro mavs da imito mimqavs tmere tvamis eso gaxteba mere sat miqavts beneficiarebs mimqavs sadat mam saxemtsibos babarets mare chot varas shvits ro vatandjet mimqavs gazade sadat izebian saxemtsis magobaze ipos da iqavs bavshevda akhla tsaiqmanes begheladze marian ძალიან ლამაზი ბავშვი იყო. გასაცდი და ძალიან გული მეტინა სურათი ნახებს რომელი ყოფილა მისული და ინახულა და ჩადო სურათები. რომ ნახე ძალიან გული დაუშნებიათ ბავშვი და თმები მოუჭრია და უშნე იყო და კილზე იყო ბავშვი დარჩენილი გასწრებული ბავშვი და მოვლილი ბავშვი ბავშვასახლში ზანგაკათული და ზრუნულები და სახელმწიფო. ამას უნდა უხდეროს სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს ყველა თითოეული ბენეფიციარების მეწოდებიან ყველა იტანჯებიან რომ მოკვდებიან მერე იმისი ცხოვრება არაფერი აქვს ხო რეაქციო და არ გააკეთოთ ეს საოჯახო ტიპები ქვეყანა ბავშვები არიან ქუჩაში. იყავენ ფულის გულისთვის ხალხს და ფულის გულისთვის ყიდიან ბავშვებს მერე. 18 წლამდე ძალიან გთოთ ეს შეაჩერ და იყო სახელმწიფო სამყარობაზე გაიზარდოთ ის ბავშვები. გახდება 18 წელს, გახდება ზნუყოვარი, ყავდეს სახელმწიფო. და წინას ამბობთ ხო ამას ვიძინა ივანიშის მიაქციც და ბატონ მიხეილ სააკაშვილის აცეთებს ყურადღება. სხვისი შვილებს აწამებენ და ყიდიან სხვისი შვილებს. ჩვენთან არის ერთი ბენეფიციარი სოგოი რაგვარი ეს კაბანაძე. ხო და მაგას შვილი გაუყრეს აღზარში გაუყვანეს. და დედმამა არ აკითხავთ თუ არა დედმამა აკითხავდა ვიცი ყეთად გამოხატული არიან მაგრამ მუღაჩეთ მაშინ ასეთ ბენეფიციარს და მუღა